მეგობრებო, როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? გიყვებით ხვალიდან დღეზე. ხვალის შესახებ. დიახ. ჩვენ დღეს ვაკეთებთ საუზმეს და გვინდოდა რომ თქვენთან ერთად მოგვემზადებინა. თან ჩვენ კიდევ მოგიყვებით დღევანდელი დღის იმას, რა ქვია? შესახებ ამბებს. საუზმეს გაკეთება მოდით ახლა დავიწყოთ. ახლა ჯერ ჩვენ უნდა გამოიტაროთ ტაფა. Кверцхи так кидала. Ану ჩვენ ვაძებთ чайს და ეპოპოს. Эсэти ჯამი. Кида გვინდა ერთი ცალი. Кверцхи არჩენდება. სამი ცალი кверцхи. Кадган მოვამზადოთ კეკლიყოს. გავდახოთ кверцхи. Мариленка. И чайствис давадгат цқали. Гоц чан уко цқали мобзадебули. Гоц чай. Ди. Так, я ცოტას მოგიახლოვდები და ცოტას თქვენთან ერთად ვიწონავებ. ეს ჭიქა ისე აწყვია, რომ შეიძლება არ გადავარჩიდები. ეხლა ამათოთ გაზი ცოტა. გინდა ხო პური კიდე დაგჭედება ზეთი ეხლა ხოდნა პარეულობა ამიტომაც ცოტა ყველაფერს დაგინ უნდა მივიჩინო ცოტა ცოტა არა ჯერ არ მოასხა ხალხი და ტაგილია მოდი ამ ცოტა ეს მომაცი აქ ცოტა ხა მოვასუფთავ საერთოდ და აი ეს უფრო კარგად გამოგვივა რადგან ისე ცოტა ძალიან არ არის ნენეა დავლაკდეთ, თორე დედიკო გამიჯავდება. ეს კიდევ გამორთო, თორე დაჭდება. გამოვიტანოთ ბულკის.
ხვალ გაწევას სწავლა და ძალიან გვიხარია. კიდევ პარასკევს შედივართ ცეკვაში და იქიც ძალიან გვიხარია. თან ნახათ კლასელებს. ძალიან მოგვენაჭა მეგობრები და ძალიან გვიხარია რომ დღეს ყველა ერთად ხვალ უბრალოდ ყველა ერთად ვიქნებით და ერთმანეთს ისე ვნახავთ. კიდევ ხალ გადაღებ ვლოგს, გადაცნობთ ჩვენ კლასელებს და ნახეთ ჩვენ სკოლას თუ როგორი გარედან და რომელ კლასში ვართ ჩვენ. კიდევ გატყვით თუ რომელი კლასია. ისე ამწვიმიან ამინში ცხელი კარგია რა ქვეჩა. ოდნავსი ცივია და ამიტომ გვაცვია ასეთ ბილად. სურულეთ საუზის მიხმება და ახლა უნდა ავალაგოთ. ეს ყველაფერი მიდის რა კომინაში. ესენი დავგარ ისე. მოიცადე ჯერ. ეს კაფეტი ჩავიღოთ. გამოვედით გარეთ. სუფთა ჰაერი ჩასაყლაპად. თუ როგორ არის დინარე ამოდიდებული და გამტერიანებული. მიწა აქვს ასე ჩამტრეული. აქ ხეები და რაღაცებია ჩაგდებული კიდევ. ანუ წყალს აქვს თვითონ მოტანილი. აი ეს. მოდით ახლა სადმე წამოვჯდეთ. ძალიან სველი არის მიწა. წყლიანია და ატალახებულიც არის ოდნავ. ეხა ისე წინდა და ძალიან რბილია კიდე მიწა. თან გაჩვენებთ როგორ აქვს ჩვენ. ეს აქვს ჩვენ ჩანტროეული. არიჩი თუ ჩანს, მაგრამ ეხლა კი ცოტას გავიკატავებთ ველოსიპედებით და თან განახეთ თუ როგორი ველოსიპედები ყავს. ეხა მე ველოსიპედებით სასეირნოთ. ცოტა ხანში მე ეს შემოვალ და წიგნების წაკითხვა შევუდგებით. თან ვიგანახებთ თუ როგორ წიგნებს შევისვენოთ და ცოტა ხანში უნდა წავკითხოთ წიგნები.
უკვე ვიკატავეთ თანაც. გონი ხედავდით თუ როგორ კატავდით. ძალიან კარგი იყო კატაობა. სულ ცოტა ხანი კიდევ შევისვენოთ და დავიწყოთ წიგნების კითხვა. კიდევ გვინდა რომ ჩვენ გადავიღოთ ასეთი რამ. გვინდა რომ გადავიღოთ თუ რა წიგნები გვაქვს წანაკითხი და ასე შემდეგ. თუ რომლებს კითხულობთ, რომელ წიგნებს კითხულობთ პატარაობაში, აი ამაზე კიდევ გადავიღებთ ვიდეოს. ჯერ განახებთ თუ რაები გვაქვს. ეს ლიზისია, ეს კი ჩემი. ახლა კი განახებთ თუ რითი უნდა გავაფორმოთ დღიურები. მოდით დავიწყოთ. არ უნდა ამოვიღოთ რაღაც დღიურები და გასაფორმებლები. ვიდეოში განახეთ. მეც მაქვს ახონ. ეს ყველაფერი უნდა გავწიოთ, რომ არაფერს. დავიწყოთ და განახეთ თუ რაები გვაქვს. დავიწყოთ პელანე, აი ამით. სულ მოვიწყებ აი ამის სახელი და ვერც ვამბობ. პენალი, ხო. კარგი, მე მაქვს ესეთი პენალი. ლიზის კიდე ვადის პენი. გაჩვენეთ მე თუ რას ხმარობ დღიურისთვის. პროექტში კამერა შევაბრუნებ. ნოტი. ესენი. ესეთი საყარლობა. კიდევ ეს მაკრატელი, რომელიც ეს არის. უი, ჩაკეტილი არ მქონე, აქ უნდა დაჭერო და ჩაიკეტება. ესე არ ახება და აქ რო დაჭერ, მერე გაიხება. ესეთი საშლელები ვეყიდე. ის ერთი ჩემდასმევიცი და სამე მე დავიტოვე. ესეთი ფერად ფრთხილს კიდე, ესეც ჩემდასწავართ ვიცოდა. აი კიდე. კიდე სკოჩი, მარკერი და კალამი, რა თქმა უნდა, და ასევე სახაზო. და მოვწყვა კიდევ ესეთ ფანქროს ხმარო. მსხვილი, იმიტომ ვიყიდეთ, რომ წვრილები ცოტა თითდება და რაღაცა და ამიტომაც ამჯობინეთ მსხვილები. მაგრამ მე ჩვენ მსხვილები იმიტომ ამჯობინეთ, რომ ხარისხიანებია. მე ხა დავიწყებ. მოიცადე, მე უნდა განახოთ თუ რა. თანასაც ჩავწერ იმას. ნო, არ გაჩვენებთ. ნახატებს და რაღაცებს გაჩვენებთ. ერთი წუთით ხა გასულია და სანამ მომბობა, მე მანამდე განახებთ, ვეღარ დაველოდებ უკვე. ესეთი სათლელიანი და საშლელიანი არის ეს საშლელი სათლელი. იცი. წებო. სკოჩი. კლიენტები მოგვიდა. ხო. ესეთი ამას აკვირა საშლელი, ხო? ლიზიმ ასე სამი დაიწავოთ, ხარო განახათ. ესეთი მარკერი. ესეთი იგივე მარკერია, მაგრამ კალამია იგივე. ესეთი ისე კალამი, ესეთი უბრალოდ კარი, ესეთი ორი. აი, მოიცადე, მოიცადე. მას მეუბნები. ესეთი ორი ცალი ეს ფურცლები. მოიცადე. მოდი მე და თქვენ დავიწყოთ ანუ გაფორმება. გადახედე უცებ. ესეთი კიდევ ფურცლები, ესეთ ამნალ ბლოკს უნდა გავაფერადო და ესეთი 12 მიანი ისან ფაქრები. მაგრამ ესენ უკვე უნდა ამოვიღო. ეს ხა ცოტა ახალობა, მე ლოგოთორი არ გვეწევა. ეს უნდა მოვიღო, რომელიც ხელს გამწევა და მას დაეკეთა. ეს აქ, აი ეს ეს. ოკეი, დავიწყოთ გაფორმება.
შემდეგში განახებთ, ანუ ახლა რომ დავასრულოთ განახებთ თუ ჯამში როგორი გამოგვივა. ფრთვა ხურე. დაღლიყეფავს. ესე წასე. ფერახურებ თავზე. ეხა ვიხმაროთ წითელი ფერი. ბლოკნოტებს მოყვება ასეთი თავისი პატარა კალამი. ხოლო ჩვენეთ. მაგრამ ესე კალამი ორი. იმიტომ რომ აღარ იცი სადა რაღაც რა ხვა. ახლა გამოვიყენოთ ესეთი ფერი, ნარინჯისფერი. ხაკიცა და ხენ დაგემშვიდობებით და ასევე ამას რომ დავასრულებთ, ისევ შემოგიერთებით. ამის მერე კიდევ გვექნება წიგნები წასაკითხი. ეს არ უნდა დაგვაუწყდეს. ან ახლა მოგვივიდა მეგობარი მაიკო მამას სახლში და ახლა უნდა გავიდეთ გარეთ. გზაზე. აკთხო რა გაღე. უნდა გავიდეთ გზაზე სასეირნოდ. კიდევ ლიზის მოყავს. კიდევ ლიზის აი მოყავს ველოსიპედი. გოგო ამოწიე. ძაღლი ისევ შეგჩერდა. ეხლა დავკეტოთ და ცოტათი გავისეირნოთ წამოლით. ეს არის ჩემი მეგობარი მაიკო. გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქეთ ვიდეო და ასევე გამოიწერეთ ლიზი და ბარბის არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო. მე მაწერია მაიკო მამასახლისი YouTube-ზე. ახლა ინგლისურად, ქართულად არა. და რა თქმა უნდა, ჩვენი ლიზი ბაბი ვლოგს გამოიწერეთ. პატარა და სულ ვიანწავს როცა წინიანი მაგრამ როცა ტელეფონი მეწერას ნეტ აკრძალ და სადღაც გორზე მიდიან ვიღაც მაიკა და ბუჩელი და მემალებიან თავისი ჭკუით. ესე არიან სინდა ეხა უნდა გაჩვენო თუ სად არიან დამალულები. მოიცდეჭე სოასი არია ესო. აი შეხედი ხა ამას. მანქანა მოდის ამას. სოასა აი სად არიან წამოპუნქციალებულნი. აჰა არა დიდებს კამერა. Москва гор. Эсэн сумышля нервс. Раньго. Да. Арта галет да камоцэт чэдне. Да кида рогит хайде хоу шоуш. Цигне цавт. Моги аутхата. Ани წიგნები კი არ წავიკითხია. დედიკო იყო, ანუ როგორც ხრიფია. და ანუ გავკეთე ბინები. ბინები ჩემი ჭკუით, ჩვენი ჭკუით გავაკეთეთ როგორც. მართლა გეუბნები დედიკოს გეფიცებით. აი ანუ ქონა კვერცხი და ჩვენ თქვა კვერცხი შევუწყოთ დედიკოს. მოგაფიქრდა? უცებ რაღაც რეცეპტი ჩვენ გავფიქრეთ. როგორც
დედამისის და ის გავაკეთეთ შოულებრივი. შემდეგ შაქარი, ერთი კუბი შაქარი. და ძალიან კარგი გამოვიდა. ოღონ ჩვენ საიში გავაკეთეთ. გამომკლავეთ. ეხლა ახალგაზრდობული ვიყავ. აი რა წესი მიდივარ ხო სულ, აი სულ შარაკი. აი ეს ჩქადება რა და ჩქარა სიმფას მაწყობს. აი რო აი ასე შევდი. აი ცოტა უნდა თქვი ფიში თოლი არ ვარ. მინდა ძამი შეგიჩვიოთ. და ძამი მინდა რომ დავდო საჩეო ვიდეო. ამიტომაც რა თქმა უნდა ეხა არ დაგიღო პირობას, მიგონი დაიკომდით ხიჩ, ჩემმა დაიკომო. ანუ რომელიც გამომწერე თვალოთ გადავიღოთ წიგნების ვიდეოსო და ეხა რომელიც გამომწერე ყავს და აუცილებლად გადავიღოთ წიგნების ვიდეოსო. აუცილებლად. და თუ ამავე ხოლმე 60 გამომწერზე ასევე უკიდე ხო? ანუ დაგათვალე. დაგათვალიელებინი კიდიან ისინი. ანუ ჩვენს დღიურებს შემდეგ ერთად გავაფორმოთ დღიურები. ანუ რა დღიურები გვაქვს დამთავრებული. თან თან სიმჭკას ჭამი და თან გორსანი ჩაკოს მე. აი ეხა თვა დამნახეს გაჩვენე. და აი აქეთ ასე აი აქეთ არის ჩემი მერ ჩამოდი. ეხა სულ მოვიდა. არ ვიცი რა. ჩამოდით. არ მოგინდა რა ჩემი ბრალია, კაც. მე კიდე მაბრალებს მე. ამ უფრო ერთი უფრო ისე ვახლა გამ გამრაც მაინც განსხვავდა რა. ხო მაინც. ხო და ამ ბავშვს გამო. ჩემდის გამო. მაბრალებს მე კიდე ყველაფერს. ისე თავისუფლა. მე კარში მიძლად მიტი რა გავაკეთო. ეხა ჩაკოზულად დავინახე. არ დაგავიწყეთ ჩემი YouTube არხის გამოწერა. ამასობაში დალაიქეთ და მიწერეთ ჩემი არხი.